ანა ნაცვლიშვილი ლელო საქართველოსთვის საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენც მინდა გთხოვოთ შეფასება ამ ფაქტის, რაც დღეს ვნახეთ, სპეცოპერაცია, როგორც თქვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, დასრულდა წარმატებით, თო ჩვენ არ ვიცით გარკვეული დეტალები, მაგრამ ვიცით ის, რომ თავდამსხმელი დაკავებულია და მძევლები გათავისუფლებული არიან, მაგრამ ასევე ვიცით ის, რომ ბოლო პერიოდში მეორე ასეთი შემთხვევა გვაქვს, როდესაც ვიღაც შეიჭრა საფინანსო ორგანიზაციაში და თავისი პირობები დააყენა. Ну, პირველ რიგში, ახო არ შეიძლება არ აღვნიშნოთ, რომ ცალსახად კარგია, რომ მშვიდობიანი დასასრული ქონდა ამ ბუნებრივია, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ყველანი ვშიშობდით, რომ უფრო რთული განვითარება შეიძლებოდა მოყოლოდა და რა თქმა უნდა, ეს კარგია. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ამ ფორმამ თუ შინაარსმა ამ პირის მიერ გაჟღერებული მოთხოვნებისა და იმ მდგომარეობამ რაშიც იმყოფებოდა მათი გაჟღერების დროს, გარკვეულ ნაწილში საზოგადოების გამოიწვია იუმორისტულ ჟანრში ან რაღაც მსგავსში საკითხის გადატანა, რაც ჩემთვის პრინციპულად მიუღებელია და არ მგონია რომ სწორია. დანაშაულს უნდა დაერქვას თავისი სახელი და არაფრით არ შეიძლება ასეთი მძიმე ფაქტის შემსუბუქება, მითუმეტეს რომანტიზება ან რაიმე ტიპის მხარდაჭერის მსგავსის გამოცხადება. ეს არ არის იუმორის ჟანრი. 9 ადამიანი მძევლად ყავდა აყვანილი მას და ამ ადამიანების სიცოცხლეს ემუქრებოდა საფრთხე. და ეხლა ჩვენ ყველა შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ეს ხალხი და მათი ოჯახის წევრები საათების განმავლობაში რა მდგომარეობაში იყვნენ, ხო? მითუმეტეს საქართველოს ტიპის ქვეყანაში, როდესაც ეს უკვე თქვენ აღნიშნეთ, ამ მოკლე პერიოდში მეორე მსგავსი ტიპის ფაქტი იყო და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მაინც და მაინც ვერ ექნებათ ნდობა და გარანტია შესაბამისი უწყებების სწორ და ოპერატიულ მუშაობასთან დაკავშირებით, ხო? ამიტომ კარგია რომ დამთავრდა მშვიდობიანად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორი შეფასება მიეცეს დანაშაულს. თუმცა როდესაც ადამიანებს აქვთ რაღაც მსგავსი რეაქცია, ესეც მეტყველებს რაღაცაზე, მეტყველებს იმაზე, რომ რაღაცა ძალიან არასწორად მიდის ქვეყანაში. დიახ, რაღაც ძალიან არასწორად მიდის დანიის სამეფოში და ამაზე მზადვა რო ვისაუბროთ, მათ შორის შინაარსობრივად ის მოთხოვნები, რასაც ეს მოქალაქე აყენებდა, ძალიან სერიოზული სისტემური საკითხებია და ამას ბევრი პოლიტიკური პარტიაც, მათ შორის ჩვენს რიგ მოთხოვნებს ვაყენებდით და უერთდებით და ვიზიარებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ფორმა არის აბსოლუტურად მიუღებელი, რაც არ უნდა მნიშვნელოვანი საკითხები იყოს, იქნება ეს იგივე თქვა აზარტული თამაშები თუ სხვა, აბსოლუტურად მიუღებელია რომ ერთმა ადამიანმა ხვების შეიარაღებული ადამიანის, რა თქმა უნდა, სიცოცხლეს ჯანმრთელობას და გნებავთ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას შეუქმნა საფრთხე. ბატონო, ორი აზრი არ არსებობს.